სამუშაო ჩვეულებრივად გრძელდება ესე. ჩვენ ზოოპარკში რადგან ცხოველებს მოვაჭირდებათ, ისინი თავის თავს ესე დამოკიდებულად ვერ მოვლიან ამ ვიზიტორების გარეშე არის ზოგიერთი ცხოველი, რომელიც ცოტა მოიწყება. რომ ვიზიტორები მათთვის რაღაც გარკვეულ გასართობს წარმოადგენენ. ახლა მოეწყნა შეიძლება სწორედ არ არის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში როცა დაინახავენ ხოლმე ძალიან გახარებულები ხვდებიან ადამიანებს. ჩვენი აქლემი ძალიან ისეთი ყურადღების ცენტრში იყო ყოველთვის და ეხლაც ცოტა აკლია როგორც ჩანს ყურადღება და სპილოები როგორც ყველაზე უცრობის მოყარე ცხოველები. ყოველს აინტერესებთ ხოლმე, ვინ გაივის გამოვიდეს და ინტერესით ათვალიერებენ.